თბილისის საქალაქო სასამართლო მაია ჩალაჩაბას განზრახ მკვლელობის საქმის განხილვა დაასრულა. ბრალდებულ ლაშა შურღაიას მეუღლის მკვლელობისთვის 14 წლის თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. შურღაიამ მეუღლეს ეჭვიანობის ნიადაგზე რამდენიმე ჭრილობა გულმკერდის არეში დანით მიაყენა. მაია ჩალაჩაბა ადგილზევე გარდაიცვალა. სასამართლო ფსიქიატრიული ექსპერტიზის დასკვნით ბრალდებული დანაშაულის ჩადენის დროს შეურაცხყოფ მდგომარეობაში იყო. სასამართლო ფსიქიატრიული ექსპერტიზის დასკვნით და საქმის არსებითი განხილვისას ექსპერტთა მიერ მიცემული ჩვენებებით დადგინდა, რომ დანაშაულის ჩადენის მომენტში ლაშა შურღაია შერაცხად მდგომარეობაში იმყოფებოდა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ლაშა შურღაია დამნაშავეცნო მეუღლის მკვლელობაში და მას სასჯელის სახე და ზომად 14 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა.